ის სტატისტიკა, რომელზეც არჩეულმა მერმა ისაუბრა სიმართლის არ შეესაბამება, ასე პასუხობენ სიტი პარკიდან კახა კალაძეს კომპანიაში განმარტავენ, რომ ახლად არჩეულ მერს გამოწერილი ჯარიმების გამამართლებელ განაჩენებზე არასწორი ინფორმაცია აქვს. მათი განცხადებით, სიტი პარკი საქართველოს კანონმდებლობის სრული დაცვით და ასევე იმ კონტრაქტით მოქმედებს, რომელიც თბილისის მერიასა და კომპანიას შორისაა გაფორმებული. კომპანია ასევე მზადყოფნას გამოთქვამს კალაძეს შეხვდნენ და ყველა საკითხზე კონსულტაცია გაიარონ. ცნობისთვის, თბილისის მერია კომპანია სიტი პარკის წინა აღმდეგ სამართლებრივ დავას სასამართლოში აპირებს. კახა კალაძის განცხადებით, ჯარიმებზე, რომელიც ამ კომპანიის მხრიდანაა გამოწერილი და რომელიც გასაჩივრდა 99% გამამართლებელი განაჩენი მოქალაქეების სასარგებლოდ არის გამოტანილი.